ეწოდებული ჭაობის დასახლებაში მცხოვრებლების საწარმოს წინააღმდეგ მოქალაქეების მტკიცებით პოლიეთილენის ავზების დამამზადებელ საწარმოში მათ ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნიან. მას შემდეგ, რაც ჩვენ აღნიშნული თემით დამინტერესდით, ადგილზე მერის სანიტარული ზედამხედველობის სამსახურის თანამშრომლები გავიდნენ. მოსახლეობის პრეტენზიების შესახებ გარემოს დაცვის ინსპექციასაც ჩვენ შევატყობინეთ. სამსახურის და კომპანიის პოზიცია სულხან მესხიძის რეპორტაჟში. Ლადო ასათიანის ქუჩის მცხოვრებლები ამბობენ, რომ ბოლო ერთი თვის განმავლობაში დასახლებაში სპეციფიკური სუნია. საშინელი სუნია. დილის 8 საათზე 6-დან იწყება ასე 9-მდე. ვიხრჩობით, მაგის სუნი გვაღვიძებს. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, ფანჯრებს ვერ აღებენ. აქვე სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება და სკოლა ფუნქციონირებს, რაც მოქალაქეთა აზრით საფრთხის შემცველია. ადგილობრივები ვარაუდობენ, რომ უსიამოვნო სუნი ახლომდებარე სამშენებლო კომპანია ნოვას საქმიანობას უკავშირდება. სკოლა ეზოში, იქვე ბაღია, იწამლება ბავშვებით, იწამლება მოსახლეობაც. ჯანმრთელობის მხრივ გულისრევები გვაქვს, ზოგს თავიტკივა, ზოგს წნევებს უწევს, რა ვიცი. ყველა სხვადასხვა. ჩვენი ვარაუდით ნოვას საწარმოდან საშინელი სუნი, იმდენად ძლიერი სუნი, რომ გარეთ ვერ გამოხვალ. რაღაც აერწინარი გჭირდება, გარეთ რომ გამოხვიდეს ესეთი სუნია. განსაკუთრებით საღამოს რო დაიწყება, დილამდე ასე დღისით არ არის იმდენად. კარგახანი არის, მაგრამ განსაკუთრებით ეს ბოლო ერთი თვეა რო საზღვარგარე სუნია. მერიის სანიტარული ზედამხედველობის სამსახურის უფროსი აცხადებს, რომ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ნოვა მერტი კვირის ვადაში ატმოსფეროში მავნე ნივთიერების გაფრქვევის დოკუმენტი უნდა წარმოადგინოს. წინააღმდეგ შემთხვევაში საქმე გარემოს დაცვის ინსპექციას გადაეცემა. მოიკვლიეთ აღნიშნულ ტერიტორიაზე რო რამელი ობიექტი წარმოადგენს სუნის გამომცემ წყაროს და როგორც დავადგინეთ, ეს არის ნოვა ტექნოლოგიის საწარმო. შეთანხმება მოხდა, რომ ერთ კვირაში უნდა წარმოადგინოს დასკვნა აღნიშნულთან დაკავშირებით, რომ ჯანმრთელობაზე რაიმე მავნე ზეგავლენას არ ახდენს. კომპანია ნოვაში განმარტავენ, რომ ტერიტორიაზე სპეციფიკური სუნი იშვიათია და არც ჯანმრთელობისთვისაა საზიანო. ჩვენ გვაქვს პატარა საწარმო, სადაც მდებარეობს პლასმასის წყლის ავზების წარმოება. ბუნებრივია, ჩვენ ახლა გამოვიკვლიეთ, თქვათ, ჰაერი ჟანგბადი, ნახშირო ჟანგი, თქვათ, რამდენად მომწამრელია ზოგადად ადამიანისთვის, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს ყველანაირ ნორმას შეესაბამება და სამწუხაროდ არ არის მომწამრელი. ამ სუნს არა აქვს, თქვათ, რაღაც, ეს არ არის ძალიან ხშირად. სისტემატურ ხასიათი არ აქვს, გეუბნებით, ძირითადად ხდება ზაფხულში, ცხელ დღეებში. ფაქტის შესახებ ინფორმაცია საქართველოს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტში ჩვენგან შეიტყვეს. უწყების მთავარი ინსპექტორი ნელი გორკოტაძე აცხადებს, რომ საქმეზე ადმინისტრაციული წარმოება დაიწყება. დარღვევის შემთხვევაში კი შესაბამისი ზომები გატარდება. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტში კონკრეტულად ამ კომპანიასთან მიმართებაში საჩივარი დღემდე მოსახლეობა შემოსული არ არის. დეპარტამენტი უახლოეს დღეებში დაიწყებს ადმინისტრაციულ წარმოებას, შესწავლილი იქნება ზემოაღ შული საკითხი და გატარდება შესაბამისი რეაგირება იმ შემთხვევაში, თუ აღმოჩენილი იქნება დარღვევები. პრობლემის მოუგვარებლობის შემთხვევაში ასათიანის ქუჩის მცხოვრებლები სამშენებლო კომპანიის კარების აჭედვას აპირებენ.